მოგესალმებით, მე სოსო ძმანაშვილი ვარ აგროსფეროდან. ვიმყოფები აგრიტექნიკა 2025-ზე, კომპანია კლაასის სტენდზე, სადაც წარმოდგენილია უახლესი თაობის კომბაინი ტრიონი. მინდა გითხრათ და გაცნობოთ, რომ აღნიშნული მოდელი უკვე ორი ერთეული საქართველოში გაყიდულია და მიუხედავად იმ მცირე დროისა, რა მცირე დროითაც ეს კომბაინები ბაზარზეა წარმოდგენილი, საკმაოდ პოპულარობა მოიხვეჭა უკვე. კომბაინი აღჭურვილია თანამედროვე სისტემებით, რაც უზრუნველყოფს მოსავლის მაღალი ხარისხის პარამეტრებით აღებას და დაბინავებას. კომბაინი არის თანამედროვე, გააჩნია ავტომატური სისტემები, რათა შეინარჩუნოს მოსავლის აღების დროს მოსავლის სისუფთავე, ხარისხი და ამავდროულად მოახდინოს მაღალი რაოდენობით მცირე დროის განმავლობაში მაღალი რაოდენობით მოსავლის აღება. აღნიშნული მოდელები ხასიათდება გამძლეობით და საკმაოდ ხელსაყრელი და ხელმისაწვდომია ჩვენი ბაზრისათვის.